მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ხედავთ, დღეს ვართ Skin Club-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს 1000 დოლარი. სანამ დავიწყებდი ახლა ამ ვიდეოს ჩაწერას, ვფიქრობდი მეთქი რა გავაკეთო და მოდი battle-ს გავაკეთებ, მეთქი ოღონდ იაფიანი კეისების. ადრეც გვაქვს გაკეთებული, არ მახსოვს როგორ დამთავრდა, მაგრამ დღეს ვნახოთ რა იქნება. დაალაიქეთ ეს ვიდეო აუცილებლად, არხი გამოიწერეთ და აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 7% ზემოდან. წავედით ახლა და გავაკეთოთ ესეთი ბეთლი, სადაც სადღაც მოდი იყოს 60 დოლარამდე. ექსკლუზივები გვინდა, ბოტებიც გვინდა, ფრივეითი გვინდა, 10 кейსი. მაქსიმუმ გვინდა ჩვენ 60 და მინიმუმი რამდენი? ჰა, 10-იანი იყოს მინიმალური. კაი, SK Pro. აუ, აქ ის არა აქვს? არა აქვს. აი იქ იმ საიტზე კარგად აქვს, რომ აი იაფიანებით დაიწყებს და მერე ძვირიანებზე გადავიდო და რა, ავტომატურად აქ არ არის ეგრე და ხელით გვიწევს ჩასმა იაფიანი კეისების. ესეც ჩავსვათ. აქ რა გვინდა აბა? Star Trek-ი ჩავსვათ, ეს ჩავსვათ, აზიმოვი, Purple Rain-ი. ცოტა დაბლა რა გვაქვს? ეს ჩავსვათ. Discord კეისებიო რაღაცა ეგრე. ჰა, ეს ჩავსვათ. მოღოლები. აქედან იუთუბერები მოდი არ გვინდა. აქ რა ხდება? Vitality Choice-ო, სნაიპერი Eagle ჩავსვათ. ანჩორიც ჩავსვათ ერთი. რამდენზე ვართ? 187 დოლარზე ვართ ჯერ. კაი, ეხლა ცოტა უკვე ძვირიანები. Monsters Paradise, Hanami, Factory New. ესეც. აი, კაი, მოდი 1000 დოლარი, არა, 1000 დოლარზე ფიზიკურად ვერ ავალთ. კაი. ეს life რაგი არ ვიცი რა არის. Steel Samurai ჩავსვათ. Piece of Luck exclusive ჩავსვათ. აი ეს ჩავსვათ რაღაცა ახალია. მეგა, აი 600 დოლარი გამოგვივიდა რა. რამდენი კეისია? 25 კეისი. მშვენიერია. დავაი წავიდა. Battle has started. მადლობა რომ ინფო მოგვეცი, რომ ბეთლი დაიწყო. ერთნაირები გვაქვს აქ. 10 დოლარის მოგებაში წავედით. 9 დოლარზე ჩამოვედით. ო, გაგვასწრო საკაიფოდ. 40 დოლარით დაახლოებით, 37-ით. ჰა, ეხა რაღაცა უნდა დაგვიგდო. აუ, ნახე, AWP დაუგდო რა, კაროჩე, კიდევ კაი რომ ძალიან კაი ხარისხი არ იყო, თორე ძვირი ღირს ეგ. რაღაცა, კაჩი ერთი 130 დოლარს ვაგებთ. 100 დოლარზე ჩამოვიყვანეთ წაგების თემა. რამე გვინდა? ძვირიანი ცოტა. რომ ცოტა წინ კი არა და რომ დავეწიოთ, ჯერ ვაგებთ. იმას უგდებს რა, ჩვენ არა. რამდენი რაუნდი? 10 რაუნდი დაგვრჩა კიდე წინ. ამდენ კეისში ახლა ვითომ რამე არ დაგვიგდებს? ერთი 100 დოლარს ვაგებთ რა. აი ხო უფრო მეტიც. ერთი 150 დოლარს ვაგებთ დაახლოებით. და რაღაც რო არ დაგვიგდო, არაფერი ჩვენ არ გვეშველება. აი დავაი, ეხა ამ კეისებში რაღაცა უნდა დაგვიგდო. ნახე იმას უგდებს ყველაფერს. დანა, აბა რა. გავასტარით. დაახლოებით, ან ერთად ვართ, ან გავასტარით, იმიტომ რომ რაღაცები იმასაც დაუგდო. აქ რამე ეხა არ გაგიჟდე, წესით ვიგებთ. ბოლოში რამე არ გაგიჟდე ხა, ვიგებთ წესით. წესით მოვიგეთ, იმიტომ რომ იმ 220 დოლარიანით უნდა წავსულიყავით წინ საკაიფოდ, წესით.. არა ბიჭო, კი, ვაიმე 50 დოლარით მოუგე ზუსტად ხალხო. რამდენი დოლარი წამოვიღეთ ახლა? 400 დოლარი წამოვიღეთ რა. მშვენიერია. სულ არაფერს გჯობია. მისი დედაც ვატირე. წავიდეთ ახლა კეისები გვხსნათ. ძალიან კარგი იყო რა. მევიგეთ. მოდი Galactic Face-ი გავხსნათ ორი. აი მინდა რომ მოგვეგებინა რა. კიდევ აი ერთი რაღაცა მაინც გაგვივარდა მაგის დედა. რასაც ვერ ვტვით აქ. ხო, აი ესენი 150-ზე დაბრუნდა? კაროჩე, ორი უნდა გავხსნა, ან ეს, ან ეს, ან თითო-თითო. რომელი ვქნა? Lady Luck-ი ორი ცალი. ექსკლუზივი. ვაიმე, კი რა, ამ ექსკლუზივი მართლა და წავედით 200 დოლარის მინუსში. სამწუხაროდ. ერთი ეს გავხსნათ და წამოდი აპგრეიდები გავაკეთოთ ის კეის რაც დაგვიგდო ბეთლში ისინი შევყაროთ. არა, იქითად გადავა. ხო, რა თქმა უნდა, არ გადავა. კაი, აქ ეს იაფიანები რაც არის. რამდენი დოლარია? 68 გვაქვს ჯერჯერობით მხოლოდ და მხოლოდ. ესე ავედით 175-ზე, მშვენიერი, 500-ში. ფლიპი. არა, მარჯვენი დაგდებს სულ, ეხლაც მარჯვენი დამიგდებს და მერე მომეშლება რა. რაც ჩამოვწიე გადავედი. რატო ჩამოვწიე? რა მინდოდა? დამპალი. 600 დოლარი. აი ეს იყოს და მარჯვნივ, ოღონდ არა, აი ესე. დავაგდეთ, მშვენიერი, ცოტა ვინერვიულე, მაგრამ დავარდა. ცოტა გვანერვიულა. ეს არის 186 დოლარი, მოდი ისევ 600 იყოს. და ჩავდოთ რა. ეს ხო დავაგდეთ. ეხლა დავაგდოთ ეს. მარჯვნივ დააგდო. აქეთ მხარეს რო დამედო ზუსტად ესე მარჯვნივ აგდებდა დამპალი. კაი, რა გვაქვს ახლა ჩვენ დღევანდელი მოგებები? ეს რა, ეს ბევრია. მოდი ესე ვქნათ და მერე ეს ორი ერთად შევუშლოთ ვაფშე რა. თუ დავარდება, დავარდება მაგის დედაც ვატირე. 800 დოლარში გავუშვათ ეს ჯერ. აი ეს ჩავდოთ. მარცხენა მხარე. კარგი, რანაირად ტრიალე, ბიჭო, ეს მარჯვნივ რატო უნდა შეუკიკინოს ეხლა? კაი, მე მინდა ეს 5x-ში რა, მკიდია, რაც არის, არის. მარცხნივ უნდა დავაგდებინოთ, მაგრამ აი ესე მარცხნივ. 18%. ძალიან ცოტაა, მაგრამ თუ დააგდო. აი ცოტა ადრე დაგეწყო გაჩერება, ხო დააგდებდი. ვაიმე სად გადადის, ვაიმე მარცხნივ რომ მქონოდა უბრალოდ ვაგდებდი. აი რა ვიცი, აი ეს ჩამოწევა რაღა ვისწავლე ამ ბოლო ვიდეოებში. კაროჩე, რა ვერ ვისწავლე შკუა. ეს რამდენი 600 დოლარიანი გვაქვს, მეტი არა, რატომ მეგონა რომ ძვირიანი იყო? კაი, 1000 დოლარით დავიწყეთ. ჩვენ რომ მოგებაში დავრჩეთ, უნდა გვქონდეს 2000 დოლარი, ხო? ეხა ამ 2000 დოლარში ჩვენ აი პირველივეს ჩავდებთ, დაჟე აი სტიკერია, სიმპლი სტიკერია რაღაცა ბოსტონი 2018 წელი, ვანილა რაღაცა ჯანდაბა. 27%. ჩვენ რო ეხა ეს აპგრეიდი გამოგვივიდეს, იქნება იდეალური ის რა ქვია ოპენინგი. პროსტო სად აგდებს? მოდი ესე ვქნათ რა. რატო არ ვიცი. ეხა მარცხნიდან დააგდო, რატო არ აწიე ზემოთ? ვაიმე, ხა აი რა რატომ აქვს ესეთი ბედი? ვინმე მომიხსენით რატომ აქვს ესეთი ბედი? ამ ბოლო ვიდეოებში, ამ აპგრეიდში, რატო აღარ მიგდებს არაფერს? საიძე, ხო. მეთქი ისევ ჩემი დაგდებულია ეთქო. არ გაგვიმართლა დღესაც რა, აპგრეიდი აღარ გამომდის, რაღაცა შესაცვლელია. არა უშავს, შემდგომ ვიდეოებში გაგვიმართლებს. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოწერეთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვიდეთ ნებისმიერ დებოზიტზე დაგეწყებათ 7% ზემოდან. მე დღეს დაგემშვიდობით, მომავალ ვიდეომდე კარგად იყავით, პაკა.